გამარჯობათ. მოკლედ ხაზარაძის დაფინანსებულმა მწერალმა ტურაშვილმა, მართლა ამ პროჭ ტურაშვილმა ტელევიზიით, კეზერაშვილის ტელევიზიით სცენები დადგა გულის პრანჭვების. ვითომ გული შეუწუხდა მასე რას ამბობ. ახლა მე თქვენ განახებთ კადრს, სადაც ეს პროჭ ტურაშვილი ეროვნული ხელისუფლების ტყვიის მსროლელი ყარყარაშვილს პირდაპირ აღტაცებით უთითებს, რომ აი ეს კაცი არის დასაჭერი, აი ეს იუდას თიცრო იშვერს. აი ნახეთ. Тан, виздать керасат, это ситхоус, это турашвили, это арис, эронули, хелисуплевис, первый президент из Момхре. Да, ситхоус, рогорс, пучисте, мадак, а он, да, га, сам Артон, ничисте. А мы с мэре, мы макерти, салиан, сагише, китхоа. Асет кац, ромесат, шеузлия. Ай ам кулелепс, ми утитос винари дасачари да асахвали. Рамезе асе мартиват гули шеуцухтеба, ту эс пирадулс арехеба. Морчит ра ам сценебис дадгмебс ткуэни деда ватире ткуэни. Да э саджаро библиотекис директори Тинахи Дашелис да Усупашвилис данишнули руарес. Э супер бичуна, эке хмианеба. Рау датос гули шеуцух, датос пут чист сну эдзахи. И кедан эс самхатро академис ректорат на ректорали. Миси швили Тамар Мефис пирвел гаме эбзе роцерда. Эс тавхеди гору швили. Ро дато гама грди. Эс каци ромелиц. Исе амах эбода. Ро самхедро академияши. Ერთმანეთ სახეში აფურთხე სტუდენტებმა და ეს რომ ნორმალურად მიაჩნია. ვიღაცა ბუღაძე თუ ბუღაშვილი. მართლა თქვენ დედას გაუკეთა იმ ბუღახარმა. და კიდე ეს საპატრიარქოში შენერგილი ჯაღმაიძე. კაცის მკვლელი. მთელი საპატრიარქოს ქონება რომ მისი შვილის ბუნა გადაქცია. შპს ბუნაგის სახელზეა გადაფორმებული საპატრიარქოს ქონება. მე უძლებო აი ამ ამდენი უსინდისოს ლანძღვასო და დათომ აგერ ვერ გაუძლო და ღმერთმაო კარგად ამყოფოს. ჩო კაცის ცუდად ყოფნა მართლა როგორ უნდა გაგიხარდეს ისეთი ნაძირალა როგორ უნდა იყო, მაგრამ როგორი იდიოტი უნდა იყო ამავდროულად, რომ ამათი უნიჭო დადმული სცენები ვერ გაარჩი. და უცებ გამოვარდნენ მე და დათო ტურაშვილი კარგად არის რა. საქართველოში ილია შოთას აკაკის ვაჟას ტერენტის ქვეყანაში ვიღაცა გამოსირებული მართლა ტურა რო წერალი იქნება და ამ წერალთა კავშირის წევრი რო იქნება ვიღაცა გიორგი მასხულია. ეს ახარ თქვენ სულ გული შეუწუხდა, გული შეუწუხდა არა ჩემი ფეხები კიდე თელერს რო გული წაუვიდეს და ამოაჭრან საქართველოს გული ამად გული არც კი შეუტოკდებათ. მე ხო ვიცი ამათი ბუნება და წიგნებს წერს აქ ევროპაში ამას ამის სოროსის ფონდით გამოცემული წიგნები ნახერ საბჭოთა კავშირი რა ცუდი იყო და ამ დროს ეს საბჭოთა კავშირის ბოზი პუტჩისტი ყარყარაშვილი იმ დროინდელი აი ნახეთ კადრებში კიდევ ერთხელ ნახეთ აი ეს ყარყარაშვილი, აკია ბარბაკაძე, კობა კობალაძე, ვლადიმერ ჩაჩიბაია, ეს მართლა საბჭოთა კავშირის შვილები ესენი. და ეს ტურაშვილი, ისინი სამხედროები და ესენი მწერალი. და გული შეუწუხდა, ეთერში შეიძლება ცუდად გახდეს.
აი ესენი დღეს ვინც აქტიობას იჩენენ და იფიცებიან, რომ ესენი ძალიან ევროპულები არიან, სინამდვილეში ეგენი ყველა არიან საბჭოთა კავშირის ნაბოზურები. Агентები არ არა? Агентებს თავისი დანიშნულება აქვს, სერიოზულ სახელმწიფოში სერიოზული მისია. ესენი არიან ბოზები, ჩაულებრივი ბოზები. დაფიქრდით ახალგაზრდებო რა, სოფლიო ლიტერატურა, ბოლოს და ბოლოს, ბალზაკია, სერვანტესია, საქართველოში ოტია, იოსელიანი, რუსთაველია. ვისა გაქვს დრო ამისი სოროსის დაფინანსებული სირობები გიკითხოთ, რაში დაკარგავთ დროს. Да арцаравин დაკარგავს, რა თქმა უნდა, ეს არის ხაზარაძის დაფინანსებული ნაგავი და მორჩა. თავისი ალტერნატიული საზოგადოება რო უნდათ იქ შექმნა ამ ეგრეთ წოდებული მწერლებით და ეგრეთ წოდებული მხატვრებით და ეგრეთ წოდებული ლიტერატორებით. ეს ტრაპაიძეები და ისინი რო გაყვერიან კაცის კულელის ტელევიზიიდან, რურუას ტელევიზიიდან, ცნობილი პუჩისტის. აგე რა ვეუბნები, რომ არც ტროლი ვარ, არც ისაო ჩაულებრივი რეალური პიროვნება ვარ. Да გამოვხატავ ჩემ პოზიციებს, რა ვქნა, ჩვენ ისტორია შევცვალოთ, რეალობა შევცვალოთ, სიმართლეს ტყუილი დავარქვათ? Да ტურაშვილი არისო ეს კაცი, კაცის დაჭერა რომ მოითხოვა? Да კიდე მკვლელობებიც რო აქვს ადამიანების მოთხოვნილი, თუ ძმათან მკვლელობში, ძმაზე, ქართველზე ტყუი არა აქვს ნასროლი? Რა ვქნათ, ამას სიმართლე არ უწოდოთ? Იმიტომ რომ თქვენ ასე გჭირდებათ? Მოკლედ თანამედროვეობის კოლაბორაციონისტმა, ჯერბიძინა ივანიშვილთან, ეხლა სააკაშვილთან ტურაშვილმა გულის პრანჭვების სცენები რო დადგა ყოფილი პუჩისტის და კაცის მკვლელის ტელევიზიით, ხო ხო, კეზერაშვილის ტელევიზიით პროტესტი გამოთქვა, რომ ჩემზე ხალხი იმას ამბობს, პუჩისტი ვარ. ყველას განახეთ ყარყარაშვილთან ერთად როგორ უთითებს ხალხს ზუიად გამსახურდიას მომხრის დაჭერისკენ. Ара კი განაცხადა ხელში კისტისთვის გარდა არაფერი მჭერიაო, მაგრამ იმ მომენტში აკაესით არის შეერაღებული. ოდ ეხლა მინდა ძალიან საინტერესო კადრი განახოთ, აი ეს პუჩისტი და კოლაბორაციონისტი გულშეწუხებული რაინდი და დიდი ლიტერატორი როგორ ჩავიდა ყარაბახში და ცდილობს აფხაზების გამართლებას იმ ომში, რაც ქართველების წინააღმდეგ მოაწყვეს. სისხლის მღვრელი ომის გაправებას ცდილობს, რომლის ერთ-ერთი პროვოკატორიც თავად იყო როგორც ჩანს. Минда ро ეს კადრი ნახოთ. Да то Турашвили не согласен с теми, кто обвиняет непризнанные республики на Южном Кавказе в сепаратизме. По его мнению, каждый народ имеет право на самоопределение, в том числе и абхазский. Это им решать, гражданам Абхазии. Конечно, они могут, если они захотят. Если они не захотят, это все от них зависит, от граждан Абхазии. Не от меня не зависит. Любой человек, любая нация, любой народ, любое государство сам должен делать свой выбор. Если они думают, что мы, грузины, все варвары, это их решение. Висас русули аргесмит минда гитхрат, ром абхази эрис твит гаморквевазе саубробс да ацхадэс, ро титкос абхазэбс уфлебаат дамоукидеблоба моитхо да твит гамоэркнат, титкос ჩვენ ხელში ვინმეს რამე გამოსარკვევი ქონდა და ქართველების ხელში ვინმეს რამე საშველი ქონდა. ჯერ ამ ნაბიჭრებმა დაიწეს ომი კოლექტიურ ჩაჩიბაიებთან, კოლექტიურ კობაკობალაძეებთან, დევიჭანკოტაძეებთან და კიდე სხვა ნაძირლებთან ერთად შეიტყუეს სამაში ქართველი ერი ამ კაგების, წითელი კაგების ნაძირლებმა და ეხლა აცხადებენ, რომ აფხაზებს თითქოს თვით გამორკვევის უფლება ჰქონდათ. ხო და შემდეგ ეს ნაძირლები, აკია ბარბაკაძეები, ეს ყარყარაშვილები, ეს კობალაძეები დაიქსაქსნენ, ზოგი ოპოზიციაში დადგა, აი მაგალითად აკია ბარბაკაძე, ზოგი ხელისუფლებაში გადავიდა კობაკობალაძის სახით და დღეს ინარჩუნებენ მუდმივ ლეგიონს. და უნდათ, რომ ეს სახე მოღალატეების შენარჩუნებული ქონდეთ. რა მნიშვნელობა აქვს შენ იარაღით ხელში მოახდენ ქვეყნის გადატრიალებას, თუ ამას თითქოს მწერლის და ლიტერატურის პოზიციიდან გააკეთებ? ჰიბრიდულ ომში ამას არსებითი მნიშვნელობა არა. Да მეორე მოღალატის შესახებაც მინდა გითხრათ, რომელიც დღეს უკვე ბიძინა ივანიშვილის ლაქია. ისე ადრე ჯერ ზვიადის ლაქიაც იყო, მერე შევარდაძის ლაქია იყო, მერე სააკაშვილის ლაქია იყო და ეხლა ბიძინა ივანიშვილის ლაქია. იახ, აბა ნახეთ მოусმინეთ ხაინდრავაზე რა ჭეშმარიტება ითქმის. სამაშაბლოში ხეზე მეგური დამწვარი ადამიანი, რომლის ამსახველი საზარელი კადრები გამსახურდიას მართლობის დროს ოსი ხალხის გენოციდის მამხილებელ ფაქტად გადაიგზავნა
тасалур медиаши. Синандулеши, кие садамиани, ара оси, ара мед картоле мебзоле авочуда. Танашаулики, оси бойлиге висмиери ко чадени. Дезинформация из гамсоле бестуис. Гамсахунтия схалисубилам. Кадреби саутори, кино оператори, кога хайндрева таакава. Хайндрева сдагавело, возници истуис. Саботесту гамошабис мориги сабузоле гахта. Визга угония дезинформация из видео ан фото гадахебао. Артунабдет гамошоле би момитингебс. Куда могу я не быть? Камсахуртия сам товарно мотин амдеген. Хетионис лидерма, джаба Йосериенма. Тавиш документу романси сами гамзумилева. Да, да, стура. Но сакатолудан, усвоите с агентов, если так замыли кадреби. Дезинформация его. Даром, мисма авторма, Гого Хайндравам, эсси галбе. Камсахуртия с хэнсу влебис дискредитации спис мизан мимартол гамуэкэн. Атасхраст отхоза тертмецелс, самочаблоус гмирепс, миндиашулепс, твилиши, этот ресторан и дамазинебес Украины Чикаши. На шемдек мат цхинвалтан осеби тхезе мибулепс туавен. Гога Хайндрава мидис угепс туратепс та агзавни сазвагаре титкос картолебма осеби цоцлат датвес. Сустат ам ситуабит ихсенепс Йоселияни цхинвали шемолит гзазе мокта пакц. Картвелеерс садистур данашаусиро та данашауле прогорцес Хайндрава микадра. Та есть геноцидур сисазар леши титкос да амхел. Силс дастанет, синамду леши. Амис мере саэртус, амкац, тавис уплад, када адгилеби сашвалеба, рато унда кондес картвелеши. Чуэн картвелеби етхоба пативс арфцент, арчуэн царсус, арчуэн мумавалс, торе айам мугалатеевс, тхэс дабина дребус. Михаил Саакашвилис гунчи да Пидзина Иванишвилис гунчи, тавис уплад, када адгилеби, стахмис амугеби, сашвалеба, армиюцент. Амито ви пикро тамазе. Мартла винариан ес надзирлеби да ра ари чуени момавлис гза. Пати ви цет чуенс историас, ну да укухебт чуенс историас. Топс ту аргуинда ра укан зарбазани гвесролос. Кмадлоб тролатабистус.